Маскери იყო ბოლო გადაწყვეტილება, რომელიც მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მიიღო, საშემოდგომო სესია უკვე ოფიციალურად დაიხურა, ოფიციალურად დახურვამდე კი შესრულდა. Სახელმწიფო ჰიმნი რეგლამენტის მიხედვით პარლამენტის საშემოდგომო სესია იხსნება თებერვლის პირველ სამშაბათს და იხურება ივლისის ბოლო პარასკევს. დღევანდელი დღე დეპუტატებმა განცხადებებისთვის გამოიყენეს და პარლამენტის 4-წლიანი მუშაობა შეაჯამეს. ეს არის საპარლამენტო უმრავლესობა, რომელმაც პრაქტიკულად გაანადგურა, განადგურების პირას კი არ მიიყვანა, თითქმის უკვე გაანადგურა ქართული სოფელი და საქართველოს მცხოვრები სოფლის მოსახლეობა. საერთოდ ერთი ნაბიჯი ვერ გადადგით ადამიანების დასაქმების კუთხით, რაიმე კონკრეტული მიმართულებების გადაწყვეტაზე. ერთადერთი გამოსავალი რაც იპოვეთ, ადეკით მთელ მოსახლეობას, რომელიც ცხოვრობს სოფლად, 58% ჩვენი მოქალაქეებისა, დაარქვით მათ თვით დასაქმებულები და მოიშორეთ. მოიშორეთ მათი პრობლემები და უთხარით, რომ თქვენ არ ახართ უმუშევრები, თქვენ არ ახართ ეს ადამიანები, ვიზე ჩვენ ზრუნვა უნდა დავწიოთ. თქვენ ხართ თვით დასაქმებულები, იმიტომ რომ გაქვთ 9 ჰექტარი მიწა, დაამუშავეთ და მთელი წელი თურმე იცხოვრეთ იმითი. აი ესეთი საკუთარი თავის მოწყობებით თქვენ მოატყუეთ ჩვენი მოსახლეობის 50%, რომელიც ცხოვრობს სოფლად. იბეთს გამოთქვავროს სხვა ქალაქები რიშე, როგორც არის ქუთაისი, ბათუმი, ფოთი, რუსთავი, იქ არ ჩაგიშვებენ თქვენ სწორედ, იმიტომ რომ ამ ქალაქებს გინდათ მოაკლოთ 3 მილიარდ ლარამდე თანხა, რომელიც საბოლოო ჯამში დაждდება ახალი ქალაქის აშენება. ახალი ქალაქის წინამდები არავინ არ არის. ფულიას, ფული საიდან უნდა მოიტანოს ბატონელიდან? ამიტომ გეკითხ, ამიტომ გეუბნებით, რომ ბათუმში, ქუთაისში ვეღარ ჩაყვავთ. თქვენ ამ პუნქტს მოაკლებთ, მაგრამ ლაზიკაში იყავით და გაერთეთ, იქ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კომფორტულად მოიცხოვთ აპარტამენტებს. თუმცა ამისათვის აუცილებელია თავარი პირობა ხალხის ხარდაჭერა მოიპოვოთ, მაგრამ ვერა ქალაქები ჩამოთვალეთ, იმ ქალაქებში ნამდვილად ვერ მოიპოვებთ ამ ხარდაჭერას, სწორედ ამ მიზეზის გამო, რაც გითხარით. არა ბატონო ლევან, ჩვენ უნდა მოვიდეთ უმრავლესობაში იმისათვის, რომ როგორც პოლიტიკა, რაც არის ხელისუფლების ძალაუფლების ტექნოლოგიები, ისევე პროგრამული აღმშენებლობა, რაც ნიშნავს ფეხზე დაყენება სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის, მთლიანად ეკონომიკის, არ წალეკოს მეოცნებეობამ და პოპულიზმმა, ისეთმა, რომელიც მარგალიტები თქვენს გამოსვლაშიც არის ხოლმე, მაგალითად ასეთი რამ, რომ თურმე ავანტყოფობა ტანჯვა იმიტომ არის, რომ ჩვენ ავართ ხელისუფლებაში. ჯერჯერობით უცნობია რა მიზეზით, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ პარლამენტი რიგარეშე სესიაზე კიდევ რამდენჯერმე შეიკრიბოს. 2008 წლის მოწვევის პარლამენტის ბოლოს ხდომის შესახებ ნოდერ ჩაჩუას საუბრობდა. მადლობა.